პროექტი სამართლის კვირეული გაიხსნა ახალგაზრდებს იუსტიციის სახლში უმასპინძლეს. შეხვედრის მონაწილეებმა დაათვალიერეს ქართული სამართლის ჰოლოგრამული მუზეუმი, მიიღეს ინფორმაცია ქართული სამართლის განვითარების ისტორიის შესახებ და გაეცნენ უძველესი სამართლის ძეგლებს. აფხაზეთიდან დევნილ ახალგაზრდებს აქვთ შესაძლებლობა შეისწავლონ ქართული სამართლის ძირითადი მიმართულებები. მონაწილეებს დღეს ჰქონდათ შესაძლებლობა მოენახულებინათ საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ქართული სამართლის მუზეუმი, სადაც წარმოდგენილი არის ქართული სამართლის განვითარების ძირითადი ეტაპები. გავუზიარეთ იუსტიციის სამინისტროს სისტემის მთავარი მიმართულებები. ასევე გავუზიარეთ იუსტიციის სამინისტროს მმართველობის სფეროში მოქმედი საჯარო სამართლის იურიდიული პირების მოქმედების სპეციფიკა, კონკრეტულად იუსტიციის სახლის, სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს მოქმედი სერვისები, თუ რა სერვისებს ვთავაზობთ ჩვენ ჩვენს მოქალაქეებს. სტუდენტებს გავაცანით იუსტიციის სახლის მნიშვნელობა, მისი მუშაობის სპეციფიკა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია 500-მდე სერვისის თავმოყრა ერთ სივრცეში. ბუნებრივია, მათთან საუბარში ხაზი გაუსვით იმას, თუ რა სიახლეები იგეგმება იუსტიციის სახლში. დღეს არის სამართლის კვირეულის პირველი ეტაპი, სადაც ვესტუმრეთ იუსტიციის სახლს. აქვე არის იუსტიციის სახლის სამართლის მუზეუმი. ჩვენზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ამ მუზეუმმა.